Wi-Fi-ის პაროლი მითხარი მაგარი რაღაც უნდა განახო ძალიან. Wi-Fi ნა? ჩაიწერე მე. გოგა 16:12. გოგა 16:12. ოსეფაშვილი 98. მე რე ჩემ ტელეფონს ნომერი. ჩემ პირადი ნომერი. ვებხის ყავს არის მესამე აბზაცი. გვატემალას დედაქალაქი. 2 hours later. რომელსაც დაარსდა თბილისი. ვისურ ვერ ხადია წერეთ. რა ქვია გიორგი მასხულიას კატას. რამდენი კამერა აქვს iPhone 11-ს? ინდური სერვის თავი გმირი. გაცილდა იგი პირველი წამალა. აი, აღარ მინდა 4 ჯიშ დავიჭერ. აი, როგორც გინდა. უბრალოდ ფანჯარასთან იჭერს მარტო. ვა. ფანჯარასთან მეტი ფანჯარასთან რა. აჰა. აა, დაიჭირა. მოდი ნახე რა განახო. ე. ვეფხის ტრაუსანის მესამე აბზაცი. ვეფხის არა ლომის შეჩემა. ხო, ვეფხი. ბიჭო, ისე არ შემიგი ხმამაკ შეჩემა ეგეთი და.